ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერია და წყალმომარაგების ზესტაფონის სერვის ცენტრი საყავრია კირკის უბნის მოსახლეობას, რომლებიც წყალმომარაგების ახალი ქსელის აბონენტები არიან, მოუწოდებენ უახლოეს 2-3 დღეში ჩაერთონ ახალ ქსელში, რათა მთავარი რეზერვუარიდან წყლის მაქსიმალური ხარჯვა მოხდეს. მე მინდა მიმართო კირკის უბნის და საყავრის უბნის მოსახლეობას, ისინი ვინც არიან ახალი ქსელის აბონენტები, საუბარია წყალკანალის ახალ ქსელზე. უახლოესი 2-3 დღის განმავლობაში მოახდინონ ახალ ქსელზე დაერთება, რადგანაც ახალი ქსელი უკვე დატვირთულია წყლით, გატესტილია და აუცილებელია დაერთება, რადგან წყლის ხარჯვა მოხდეს ახალი ქსელიდან, რადგან იქ წყალი, რომელიც იქ არის დღეს, თუ არ დაიხარჯა, დაიწყებს გაფუჭებას და ქსელი გახდება გამოუსადეგარი. ამიტომ აუცილებელია, რომ 2-3 დღის მანძილზე ყველა მოახერხოს დაერთება, თუნდაც დააყენოს ერთი ონკანი, რაცა ხარჯვა დაიწყოს იმ წყალმა, რომელიც გაშვებულია ახალ ქსელში. ეს როგორც იქნა დამთავრდა ამ ქსელის მშენებლობა, ეხლა მთავარია მოსახლეობამ დროზე მოახერხოს დაერთება ამ ქსელზე. თუნდაც არ ქონდეს დაყენებული მრიცხველი, პრობლემა არ არის, დაერთონ, აღრიცხვა მოხდება სულადობის მიხედვით, ოღონდ დაიწყოს ხარჯვა ახალი ქსელიდან. მოსახლეობას უნდა, მოსახლეობა დიდი ხანია ელოდებოდა ამ ქსელზე დაერთებას, უბრალოდ იმდენხან გაიწელა, ბევრს შეიძლება იმედიც აღარ აქვს, მაგრამ მინდა უთხრა, რომ ქსელი უკვე დატვირთულია, წყალი ყველგან მოვა, უბრალოდ უკვე მრიცხველის შემდეგ დაერთება არის მათი საქმე და მათი პრეროგატივა და ვთხოვ, რომ მოკლეს ვადაში დაერთება. სამასი არაგველის ქუჩაზე განთავსებული მთავარი რეზერვუარისა და 32 კილომეტრის სიგრძის ახალი ქსელის საშუალებით საყავრია კირკის უბანში მცხოვრები 1500 აბონენტი შეძლებს სასმელი წყლის მიღებას. წყალმომარაგების პროექტი აღნიშნულ უბანზე აზიის განვითარების ბანკისა და ევროპის საინვესტიციო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. მისი ღირებულება 5 მილიონი ლარია. მუნიციპალიტეტის 3 სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები გადამწყვეტ ფაზაში შევიდა. დილიკაურის, კლდეეთისა და ქალაქის მეოთხე საბავშვო ბაღებში უკვე მესამე თვეა სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს. სამუშაოებს შეპესე Royal Building Georgia აწარმოებს. ბაღების კეთილმოწყობა რეგიონალური განვითარების ფონდის დაფინანსებით ხორციელდება და მისი ბიუჯეტი 260,000 ლარს შეადგენს. აღნიშნული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში სრულად განახლება არსებული ინფრასტრუქტურა. მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმომადგენლების თქმით, მიმდინარე წელს ზესტაფონის მუნიციპალიტეტში კიდევ 9 საბავშვო ბაღი გარემონტდება, რისთვისაც ადგილობრივი ბიუჯეტიდან 600,000 ლარი გამოიყო. თემურ წიწილაშვილის განცხადებით, ამ ეტაპზე აღნიშნულ პროექტზე ტენდერია გამოცხადებული. 2019 წელს საბავშვო ბაღების რეაბილიტაციაზე სულ ჯამში 860,000 ლარი დაიხარჯება. ჩვენ მქონდა რეგიონული განვითარების პროექტების ფონდიდან დაფინანსება 260,000 ლარი. იმაზე მიმდინარეობს ეს და თითქმის დამთავრების სტადიაშია ეს ხელშეკრულება. ადგილობრივიდან გამოინახა მე 600,000 ლარი ადგილობრივი ჩვენი ბიუჯეტით და უკვე მიმდინარე გამოცხადებულია ტენდერები და მაგასაც რა თქმა უნდა მოვასწრებთ. თუ ტენდერი არ ჩავარდა და არ გართულდა რამე. ჯამში სულ რამდენი დაიხარჯება? ჯამში სულ დაიხარჯება 860,000 ლარი წელს ბაღებზე და მომავლისთვისაც იგივე ანალოგიური თანხა იგეგმება. 2 აგვისტოს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ანგელოზის დღეა. მართლმადიდებელი ეკლესია 2 აგვისტოს წინასწარმეტყველის ილია თეზბიტელისა და ილია მართლის ხსენების დღეს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ტაძრებში წირვა-ლოცვა შესრულდება. წმინდა ილია წინასწარმეტყველი ქრისტეს შობამდე 9 საუკუნეზე მეტი ხნის წინ ცხოვრობდა. წინასწარმეტყველ ილია თეზბიტელის მამამ ჩვენება იხილა. ახალშობილ მისცეს ანგელოზები ცეცხლის ალში ხვევდნენ და ცეცხლით კვებავდნენ. ილია თეზბიტელმა სიყმაწვილიდანვე თავი უფალს მიუძღვნა და უდაბნოში განმარტოვდა. მან ისრაელის მეფე კერპთაყვანის მცემლობისთვის ამხილა, რის გამოც დედოფალ იეზებელისგან იდევნებოდა. წმინდა ილია მიწინასწარმეტყველა, რომ კერპთაყვანის მცემლობისთვის ქვეყანას ღმერთი გვალვით დასჭიდა. 3 წლიანი გვალვის შემდეგ უფალმა წმინდა ილიას ლოცვა შეისმინა. უფლისნებით წინასწარმეტყველი ილია ცეცხლოვანი ეტლებით ზეცაში იქნა ატაცებული. ეკლესიის სწავლებით იგი მეორედ მოსვლის წინ
ანტიქრისტეს სამხილებლად წინასწარმეტყველ ენოქთან ერთად მოვა და ხორციელ სიკვდილს დაითმენს. საეკლესიო გადმოცემებით ელიას ხალენი საქართველოშია დაფლული. ილია ჭავჭავაძე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა 1987 წელს ერისა და ეკლესიის წინაშე ღვაწლისთვის წმინდანად შერაცხა და მას ილია მართალი უწოდა. მუნიციპალიტეტის მერიაში სასწავლო სემინარი თემაზე ბავშვთა დაცვა ძალადობისგან რეფერირების პროცედურები გაიმართა. სემინარი, რომელიც 3 დღე გაგრძელდა ევროკავშირის პროექტის ფარგლებში ორგანიზაცია World Vision-ის მხარდაჭერით მიმდინარეობდა. ადგილობრივ დონეზე ორგანიზაციას პარტნიორობას უწევდა მერიის სოციალური დაცვის სამსახური. მონაწილეობას კი მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ერთეულებში მერის წარმომადგენლები, ასევე მერიისა და საკრებულოს თანამშრომლები იღებდნენ. შეხვედრები გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენციის მიმოხილვას, საქართველოში ბავშვთა კეთილდღეობის სისტემის შექმნის ისტორიას, ბავშვთა მიმართ ძალადობის გამოვლენასა და პრევენციას, საქართველოში გაეროს ბავშვთა ფონდის კვლევების გაცნობას დაეთმო. დასკვნით ეტაპზე მოწვეული იყვნენ სოციალური სააგენტოს წარმომადგენლები, რომლებმაც აღნიშნულ საკითხებში სოციალური პროგრამების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. დასასრულს ტრენინგის მონაწილეებს სერტიფიკატები გადაეცათ. თერჯოლის მუნიციპალიტეტში 2019 წელს 15 სკოლა გარემონტება. თერჯოლის მუნიციპალიტეტის მერმა ბონდო სოფრომაძემ თერჯოლის პირველი ღვანკითისა და რუფოთის საჯარო სკოლებში სპორტული მოედნების მოწყობის სამუშაოები დაათვალიერა. როგორც მოგეხსენებათ, სკოლის ინფრასტრუქტურაზე ზრუნვა ადგილობრივი თვითმმართველობების უფლებამოსილებაში გადავიდა. სკოლებში უსაფრთხო ჯანსაღი და მიმზიდველი გარემო სწავლა-სწავლების ხარისხის გაუმჯობესების მნიშვნელოვანი წინაპირობაა. ამ მიზნის მისაღწევად თერჯოლაში მიმდინარე წელს 15 საჯარო სკოლის რეაბილიტაციისთვის 512.000 ლარი დაიხარჯება. აღნიშნა ბონდო სოფრომაძემ. მიმდინარე წელს ტენდერში გამარჯვებული კომპანიების მიერ სარემონტო სამუშაოები ჩატარდება შემდეგ სკოლებში: გოგნის, ნაგარევის, ჩხარის, თუზის საჯარო სკოლის მეორე კორპუსში, თუზის საჯარო სკოლის მესამე კორპუსში, ასევე თერჯოლის პირველ საჯარო სკოლაში, ზედა სიმონეთის, რუფოთის, ზედა საზანოს, ღვანკითის, კვახჭირის, ქვედა სიმონეთის, ნახშირღელის, ჭოგნარისა და ეწრის საჯარო სკოლებში.